Automobilebi, mokhalakhebis, diskomfortis, garda ekologiur problemebsat tsarmoadgens. Mtavroba ar gamorichvabs, rom gargveul regulatsiebs avtoparkis gaumjobesebis miznitats mimartos. Amkhriv, ert-ert nabidjat, savaldebulo dazghvelis, an teknikuri datualierebis shemogeba ganikhileba. Problemis simtsoves dedakhalakshi iskolevats adastureps, romelis ramdenime tvis tsin chatarda. Sopokhanashvili kolevis detalebit da mtavrobis akhali initsiativit. Ეს მოწყობილობა ჰაერის დაბინძურების დონეზე ზომავს. ინდიკატორული შემოწმება პირველად ჩატარდა. Პირველ ეტაპზე 9 ქალაქში 60 ლოკაცია შემოწმდა. Კვლევა მაჩვენა, რომ ყველაზე დაბინძურებული ატმოსფერული ჰაერი დედაქალაქშია. ეკოლოგიურად ყველაზე სუფთა ახალციხე თელავი და ზუგდიდი აღმოჩნდა. დაბინძურების დაბალი ხარისხი გვაქვს გოგირდის დიოქსიდის, ოზონისა და ბენზოლის ინდექსებთან მიმართებაში. Მაგრამ რაც შეეხება აზოტის დიოქსიდს, თითქმის ყველა ქალაქში გამოვლინდა აზოტის დიოქსიდის დაბინძურება, თუმცა ეს იყო საშუალო მაჩვენებლის ფარგლებში. Ჰაერის დაბინძურების ძირითადი წყარო კვლევის მიხედვით ავტომობილების გამონაბოლქვი და მასში ტოქსიკური აირების შემცველობაა. Საწავის ხარისთან ერთად აქ პრობლემას შეადგენს გამონაბოლქში იმ ტოქსიკური აირების შემცველობა, რომელიც არასრული ცვლის შედეგია. Საწავი, რომელიც იყიდება უკვე შეესაბამება ევრო 5 სტანდარტს. Ამის კვლევებსაც ჩვენ ვაგდგენთ და მონიტორინგი გვაქვს ამ საკითხზე. Ჩვენს მხარს უჭერთ იმას, რომ ავტოსატრანსპორტო პარკი ეტაპობრივად გაუმჯობესდეს და გაჯანსაღდეს. Რაც შეეხება ავტომანქანების გამართულებას და გამართულებას, მე მგონი ეს საკითხი უნდა მოვაგვაროთ ეტაპობრივად. Თავარი ამოცანა ჩვენს აზროვნებამდე იყოს ადამიანების ჯანმრთელობა. პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ ჰაერის დაბინძურება ბევრ ადამიანს აწუხებს. Მთავრობის მეთაური ამ საკითხზე საზოგადოებრივი კვლევის ჩატარების ინიციატივითაც გამოვიდა. ირაკლი ღარიბაშვილმა ტექნოთვალიერებისა და დაზღვევის შემოღების აუცილებლობაც ახსენა. შეიძლება რაღაც ხარჯი თავიდან გაციოს ადამიანმა, რომელიც ტაქსაობს, რომელიც არ აქვს კატალიზატორი. ეს თანხა შეიძლება განმოდებით გავაკეთოთ, ანუ კომპანიას ვთხოვოთ, კომპანიას ვინ შემოიტანს ამ კატალიზატორს. Მაგრამ ეს საკითხი არის სასწრაფო დასარეგულირებელი. Და ამის შემდეგ ჩვენ შემოვიდან დაზღვევებს და სავალდებულო ტექნიკურ დათვალიერებას. Ამას ჩვენ დროში გავწერთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ერთიანად არ მოვთვლოთ მოსახლეობას, რომ ეს ყველაფერი გააკეთებს ერთ დღეს. Უნდა იყოს თუ არა სავალდებულო ავტომობილების ტექნიკური დათვალიერება და აწუხებს თუ არა მოქალაქეებს ჰაერის დაბინძურება. ამ კითხვებით ქრონიკა მცირე გამოკითხვა ჩაატარა. ტექნიკურად უნდა იყოს გამართული მანქანა. დაბინძურებს ეკოლოგიას, რა კაცო. ჰაერს აბინძურებს. გამონაბოლქვი მავნებელია. მეტყვიდეს ამდენი მანქანა კრატერში ცხოვრობს ქალაქში. სუნი, მერე აი ზაფხულში გასაკუთრებით რა რაღაცა მომწვანო მოლურ ჯოფერის ჰაერია თუ რა არის აი ბაგაჟის. უწუხდები ადამიანები, ისინი ამბობენ თუ გამოდიხარ ქუჩაში. ავტომობილების ტექნიკური მდგომარეობის ევრო სტანდარტებთან შესაბამისობა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში საქართველოს მიერ აღებული ერთ-ერთი ვალდებულება. სავალდებულო ტექნოთვალიერების შემოღება ხელისუფლებამ უკვე ორჯერ გადადო. Ამ რეგულაციას ორი საფუძველი აქვს: უსაფრთხოება და ეკოლოგია.